მინდა ვისაუბრო ავატარზე. დაიდო ბო ტრეილერ ტიზერი, რომელიც ძალიან საინტერესო იყო. ვიზუალურად დახუნძლული იყო საკმაოდ. Ну, бюджети ძალიან მაინტერესებს, უკვე ბიუჯეტმა დამაინტერესა რა, ყოველფერს რო შევხედე, უკვე ეგრე დავფიქრე რომ ამხელ ბიუჯეტ შეიძლება ქონდეს ესეთ სერიალს. თუმცა თუ რომელიმე ანიმეტედ სერვის იმსახურებს, ეს არის ნიკოლოდიონის ბოლო ერბენდერი. რა თქმა უნდა, მსახიობების თემა მინდა განვიხილო. Ну, ახალგაზრდა მსახიობები ძირითადად არ ამართლებენ ხოლმე. თუმცა, ანუ, რა თქმა უნდა, სამწუთიან ტრეილერში ვერ დავინახავდი რამდენად კარგად ასრულებს როლს თუ არა. იმიტომ რომ ეს პერსონაჟები, რომლებიც ძალიან გვიყვარს და ჩვენ ბავშვობაში გავიზარდეთ ამ პერსონაჟებზე, უნდა იყოს, რა თქმა უნდა, მატერიალის მიხედვით კარგად გადმოცემული. რაზეც მინდა ვისაუბრო არის ის, რომ ანუ ტრეილერშიაც დავინახე, პირველი წიგნი წყალი იქნება გადმოცემული აშკარად თავიდან ბოლომდე. თუმცა, ანუ მეორე წიგნის მიწის ტიზერი, ესე რომ ვთქვათ, მიწის გაგრძელებაც იქნება, რომელიც ალბათ მეორე სეზონში უნდა გაგრძელდეს და უფრო უნდა გავითარდეს და ჩემი აზრით პირველი წიგნი წყალი საკმაოდ საინტერესოა, მაგრამ მეორე წიგნი ჩემთვის არის რაღაც აი ავატარი რო უკვე იხვეწება და უფრო კარგად გადმოსცემს. Ну, ანიმეთეთ სერიაზე ვსაუბრობ ახლა, თუმცა ნახოთ Netflix-ის ადაპტაცია როგორი იქნება. ხშირად არის ხუმრობა, რომ Airbender-ი არის ანიმე და არ ანიმაცია. და 2008 წელს როცა გამოვიდა ეს ყველაფერი, ну ლოგიკური იყო, იმიტომ რომ აშკარად იგრძნობოდა აღმოსავლური ანიმე манга ინფლუენსი. ჩემი აზრით ეს არის ნათელი მაგალითი და კარგი მაგალითი თუ როგორ უნდა შევაზავოთ, ესე რომ ვთქვათ, ერთმანეთს კარგად შეერწყავს ორი კულტურა, აღმოსავლური და დასავლური. ის შოუ რანინგი და ანუ პროდიუსინგი, რომელიც ძალიან მაგარი არის ამერიკაში. და ის სიუჟეტი და სცენარი და არკობრივი განსხვავება, რომელიც არის და აღმოსავლეთში, ანუ იაპონიაში, ანუ მანგებში და ანიმეებში. ამიტომ არის აი ხშირი, ну, ანიმაციას რო შევხედოთ, ინფლუენსი არის, რა თქმა უნდა, როგორც იხატება ხოლმე მანგები და რა თქმა უნდა, ანიმეები, ანიმეიშენ როგორც მიდის, ეს ინფლუენსი ერბენდერზე ძალიან იგრძნობა. თუმცა ეს სასიამოვნო მისასალმებელია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გამოვიდა კლასიკა. ამიტომ თუ ესეთ ჭრილში განვიხილავთ ადაპტაციების, ზოგადად Netflix-ის, როგორც ანიმაციების და ასევე ანიმეების, სხვებს რომ შევადაროთ, ანუ რაც გამოვიდა ამ ჭრილში, ეს წევლა გაიხსნა. დიდი ხანი იყო, რომ აი კარგი ანიმეები, კარგი ანიმე ადაპტაციები, ანუ ვერ გამოდიოდა დიდ ეკრანზე კარგად. თუმცა ეს წევლა, ესე რომ ვთქვათ, ბოლო წელს, რა თქმა უნდა, One Piece-მა დაარღვია სრულებით, იმიტომ რომ ძალიან აი უმაგრესი ჩემი აზრით, აი ბევრი ცდილება იყო, რა თქმა უნდა, ოდა ჩართული იყო გადაღებების დროს და უნდოდა კიდეც და დიდი ხანი იცი და არაწერდა კონტრაქტს ხელს, რადგან უნდოდა რომ უშუალოდ თვითონ როგორც უნდოდა ისე გაიკეთებინა ყველაფერი. ეს ლოგიკურიცაა. და იგრძნობა კიდეც, რომ One Piece არის ისეთი, როგორც უნდა იყოს, დახვეწილი ვერსია, ის შესწორებები რაც უნდოდა გაიკეთებინა და ადაპტაცია უფრო სხვა, ესე რომ ვთქვათ, გრძნობებს გამოხატავს და სხვა რამეებზე აკეთებს ყურადღებას, ვიდრე ეს არის манга და ანიმე. იმის მიუხედავად, რომ გულის ციახში ყველაფერი არის One Piece. თუმცა განსხვავება დირექტინგში და აი ოდას ჩართულობა ჩემი აზრით იყო პირველი მაგალითი იმისა, რომ უნდა იყოს უშუალოდ ხელოვანი ჩართული შექმნაში მისი ნაწარმოების ადაპტაციის. Ну, ანიმე ადაპტაციებზე თუ საუბრობთ, რამდენიმე ჩამოვიდა უბრალოდ Netflix-ის. არის რამდენიმე, რომელიც უშუალოდ Netflix-მა გადაიღო და ამერიკაში მიმდინარეობდა გადაღებები, ასევე ჩართული იყვნენ შემქმნელები მანგის. Ну, არა ისე როგორც ოდა, მაგრამ იყო რაღაც სცენარის ცვლილებები, თუმცა სახეზე მივიღეთ ცუდი ადაპტაციები რამდენიმე ძირითადად და ეს იყო წყევლად დარჩენილი, როგორც თამაშის ადაპტაციები არ გამოდიოდა კარგად, ასევე იყო ანიმე ადაპტაციები, რომელიც არ გამოდიოდა კარგად. და ეს ორი წყება, რა თქმა უნდა, Last of Us-მა პირველი დაარღვია და რა თქმა უნდა, One Piece-მა ანიმეებში დაარღვია. აი როგორ ვიხილო, ან რომელიც მომწონს, აი Cowboy Bebop-ი მაგალითად მომწონს, აი Cowboy Bebop-ის ადაპტაცია, ну ანიმე რა თქმა უნდა, ბევრად ჯობს და ეს ლოგიკურიც არის, რომ ორიგინალი შეიძლება ჯობდეს ადაპტაციას. ანიმე არის სრულებით სხვა სტილი და ძირთად არ მოითხოვს ადაპტაციას დიდ ეკრანზე, თუმცა შეიძლება კარგი გამოვიდეს და
რაღაც სახი განსხვავებული მიიღოს და განსხვავებული დანიშნულება ქონდეს და უფრო დიდ აუდიენსებს შეეხოს. ძალიან დიდი აუდიტორია იპოვოს მაგალითად ჩემი აზრით Airbender-ის ადაპტაცია ეხლა უფრო პოპულარულს გახდის ამ ყველაფერს და ალბათ ხელახლა შეაყვარებს ახალთაობებს ამ განსაკუთრებულად კარგ სერიალს. ну сериали, არ ვიცი როგორ იქნება, მაგრამ ანიმაციური სერიალი რა თქმა უნდა ერთ-ერთი საუკეთესოა, რაც კიოდესმე გადაღებულა. ბლიჩის ადაპტაცია ასევე ეს უფრო იაპონიაში გადაიღეს, რა თქმა უნდა იაპონური სტუდია იყო Netflix-თან კოლაბორაციაში, თუმცა არის Netflix-ის ბრენჩი იაპონიის, რომელიც ხელმძღვანელობს ხოლმე ამ გადაღებებს და შესაბამისად ძირითადად პროდიუსინგი ესე რომ ვთქვა და უშუალოდ day to day რომელიც გადასაღებმოედნებზე ხდება, ამაზე დიდ ზეგავლენა Netflix-ს არ აქვს. რა ხო ხვდებით რომ ანუ ჭირდება ბევრი მატერიალი ესე რომ ვთქვათ Netflix-ს რომ შეავსოს მისი კვოტა წლიდან წლამდე და ეს არის აშკარა მაგალითი იმისა რომ უბრალოდ გაბეროს ნომრები კორპორაცია. და ამის მსხვერპლი იყო მაგალითად Bleach-ი. ნუ Bleach-ი ცუდი ადაპტაცია იყო. იყო ტიტანების ადაპტაციის მსვლელობაც, რომელიც საკმაოდ უცნაური იყო და ნუ უბრალოდ ტიტანების ადაპტაცია ჯერ ჩემი აზრით უბრალოდ ვერ იქნება იმ დონეზე, რაზეც ანიმე და შესაბამისად მანგა იყო. ასევე ადაპტაციის მსვლელობა, რომელიც მომეწონათან მომეწონა იყო ფულმეტალ ალკამისტის, ნუ ფულმეტალ ალკამისტი მინდა განვიხილო საერთოდ ცალკე, ძალიან საინტერესოა. განსხვავებული ანიმია შონინებისგან განსხვავდება და უბრალოდ არც კი შეედარება რა სხვა ანიმებს რაღაც მისი სტილი. უფრო გაგახსენებთ ან დასავლურ თემებს ან პირიქით როგორც ვისაუბრე შეიძლება კონტრასტი კარგი იყოს შესაძლებლად ლესტერ ბენდერთან, რადგან ანუ ფილმოთა ალკემისტი რაღაც დასავლურ სტილს უფრო ახლოს მოდის იმის მიუხედავად რომ თავიდან ბოლომდე ანიმია და რაღაც იმ სტანდარტებს არღვევს და უკეთესია ჩემი აზრით ამის გამო უბრალოდ კულტ კლასიკა ფუმეტალ კამისტი, რომელიც ყველასთვის არ არის, თუმცა აი გასაოცარია და ნებისმიერს გირჩევით რომ უყუროთ. ნუ ადაპტაციაზე არ საუბრობ რა თქმა უნდა. ადაპტაციებზე თუ საუბრობთ კიდევ, ანუ რომელიც მომწონს თუ არ მომწონს, კიდევ რომელსაც ვიხსენებ ახლა იყო აი Zoom 100-ის ადაპტაცია იყო, რომელიც წელს საკმაოდ ანუ ანიმეს ყველას გირჩევთ. ერთი სერია ვნახე ლაივ ადაპტაციის, რომელიც არ მომწონს. ნუ უცნაურია უბრალოდ, ანუ ზუმი ისეთი მაგარი ხარისხის არის უკვე ანიმაცია, რომ ჩემი ეს ადაპტაციას უკვე არ საჭიროებს. ასევე რომელიც შეიძლება გავიხსენო არის Housewife-ი, რო არის ანუ უფრო სწორად House Husband-ის ადაპტაცია. ნუ ეგეც არ მომწონა. ну ესე თავში ბევრი არ მოდის, მაგრამ ანუ რაც პოინტი, ანუ რაც შევაჯამო მინდა თქვა, ის არის რომ უბრალოდ კარგი ადაპტაციები არისო.